საპარლამენტო არჩევნების თარიღის გამოცხადებას უკვე ეხმაურებიან პოლიტიკური პარტიები. Უმეტესობა აცხადებს, რომ წინა საარჩევნო სამზადისი დიდი ხნის წინ დაიწყეს, თუმცა ამ მრჩეულთან შეხვედრებისთვის სექტემბრის თვე პრაქტიკულად დაკარგულია, რადგან სასწავლო პროცესის გვიან დაწყებასთან დაკავშირებით მოსახლეობა ქალაქიდან გასულია. ვის რა დამოკიდებულება აქვს საარჩევნო დღესთან დაკავშირებით, ამას მალხაზ შტრადულასთან შევიტყობთ, ისე საუბრო პოლიტიკური პარტიების წარმომადგენლებს. მალხაზ, საღამოშიდობის. Საავადმყოფოების სასოფო მართლაც მთავარი უხერხულობა, რომელიც პოლიტიკურ პარტიებში არჩევნების თარიღის დანიშნვასთან დაკავშირებით გაჩნდა, უკავშირდება დროს. ისინი ამბობენ, რომ საკმარისი დრო არ დარჩათ იმისთვის, რომ ელექტორატთან გარკვეული კომუნიკაცია გააკეთონ, ჩაატარონ თავიანთი სააგიტაციო ღონისძიება, პროპაგანდა, მიიტანონ საკუთარი იდეები ამ მომჩვლავდნენ. თუმცა ისინი ხაზს უსვამენ, რომ კარგი იქნებოდა, რომ არჩევნები არა 1 ოქტომბერს, არამედ 30-ში ან თუნდაც 15 ოქტომბერს ჩატარებულიყო. თუმცა ამის მიუხედავად პოლიტიკური პარტიების დიდ ნაწილში ამბობენ, რომ ისინი მზად არიან არჩევნების დღისთვის, ისევე როგორც საარჩევნო პროცესის სრულად ჩატარებისთვის, ელექტორატთან კომუნიკაციის დასამყარებლად. ჩვენთან საუბარში კოალიცია ქართული ოცნების ერთ-ერთმა ლიდერმა თინა ხიდაშვილმა განაცხადა, რომ პრეზიდენტმა სააკაშვილმა არჩევნების თარიღის 1 ოქტომბრით დანიშნვით დაარღვია პირობა იმასთან დაკავშირებით, რომ ხელისუფლება არჩევნების თარიღს ცხადს გახდიდა დიდი ხნით ადრე, ვიდრე მას ოფიციალურად დაამტკიცებდა. ჩვენ შეგვიძლია მოვისმინოთ რამდენიმე პოლიტიკური პარტიის წარმომადგენლის კომენტარი. მთავარი კითხვა, რომელიც მე მაქვს ხელისუფლებასთან დღეს, ის არის სკოლას როდის იწყებენ. იმიტომ რომ აქ არ გასაღები პრობლემის. ჩვენ ერთხელ გვახსოვს 5 ოქტომბერს დანიშნული არჩევნები, როდესაც სკოლა ფაქტურად სექტემბრის ბოლოს დაიწყო. რითიც შეაჩერეს თბილისში დამსვენებლების ჩამოსვლა, დაბრუნება და საკმაოდ სერიოზული პრობლემა იყო მაშინ საარჩევნო კამპანიის დედაქალაქში ჩატარება. მაგრამ ერთი პატარა სხვაობაა ყველა წინა არჩევნებს შორის, რომ ჩვენ ძალიან დიდი ხანია საარჩევნო კამპანია დაწყებული გვაქვს და მათ შორის დიდ ქალაქებშიც და პატარა ქალაქებშიც, სოფლებშიც და დაბებშიც. ჩვენთვის ახალი მემარჯვენეებისთვის მაინც ძალიან მნიშვნელოვანია ეს, იმიტომ რომ გასხოვებით ქართული ოცნებისგან, ნაციონალური მოძრაობისგან, ქრისტიან დემოკრატებისგან, ჩვენ ჯერ არ გვაქვს ჩვენი საარჩევნო ნომერი მონიჭებული. მე ვფიქრობ, რომ სალაპარაკო არ დატოვა ამ თემით, იმიტომ რომ ხუთიანის ასოცირება უკვე ძალიან სერიოზულად არის მომხდარი ნაციონალურ მოძრაობასთან და დამატებითი ზომების მიღება არ ჩათვალა საჭიროდ. გარდა ამისა, ადვილი შესაძლებელია რომ ქართულ ოცნებას თქვათ მოეთხოვა შვიდი რიცხვი, ან ქონოდა იმედი იმისა, რომ შვიდ რიცხვში ჩატარდებოდა და მე ვფიქრობ, სალაპარაკო არ დაუტოვა არც შენი შვიდი და არც ჩემი ხუთი. მე ველოდი, რომ ხუთი არ იქნებოდა, თუმცა არც იმას ველოდი, რომ ეს იქნებოდა შვიდი ან ათი. მივიღეთ პირველი. რაც არის ეგ არის, არის 1 ოქტომბერი, ეს განსაკუთრებით პრობლემას ალბათ შექმნის თბილისში, რუსთავში, დიდ ქალაქებში, რომლის მოსახლეობის დიდი ნაწილი უბრალოდ, ასე ვთქვათ, არდადეგებს ბავშვებთან ერთად ქალაქ გარეთ ატარებს, სიცხეს არის გარიდებული. ნუ ძალიან რთული იქნება საარჩევნო კამპანიის წარმოება ამ თვალსაზრისით, ალბათ ხელისუფლება ამაზეც თვლის. მაგრამ ოპოზიციის ბოვალეობა არის არსებული რეალობა გამოიყენოს თავის ასარგებლოდ. როგორც ჩვენთვის ცნობილია, პრეზიდენტ სააკაშვილს საპარლამენტო არჩევნების დანიშვნის თარიღის დანიშვნასთან დაკავშირებით სპეციალური დოკუმენტისთვის ხელი ჯერ არ მოუწერია, თუმცა ცნობილი გახდა 3 საათის წინ, რომ 1 ოქტომბერს გამართება სწორედ საპარლამენტო არჩევნები.